საქართველოს კანონის სამხედრო ვალდებულებისა და სამხედრო სამსახურის შესახებ განსაზღვრავს 18-დან 27 წლამდე პირთათვის სამხედრო სავალდებულო სამსახურს. ეს გულისხმობს იმას, რომ თუ თქვენ ამ მასაკობრივ კატეგორიას მიეკუთვნებით, ვალდებული ხართ გაიაროთ სამხედრო სავალდებულო სამსახური, რომლის ვადაც განსაზღვრულია 12 თვით. თუმცა არსებობს სამხედრო სამსახურის გაწევისაგან გათავისუფლებისა და მისი გადავადების კანონით გათვალისწინებული პირობები. გადავადების ერთ-ერთი პირობა არის მღვდელმსახურება. როგორც პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი ამბობს, ამჟამად ამ პირობით სარგებლობს 5 მუსლიმი, 50 მართლმადიდებელი, იეღოვას 165 მოწმე და ბიბლიური თავისუფლების 6908 წარმომადგენელი. ეს უკანასკნელი პოლიტიკური მოძრაობა გირჩის მიერ რელიგიურ ორგანიზაცია დარეგისტრირებული სუბიექტია, რომლის მიზანიც იყო სწორედად სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან გათავისუფლების შესაძლებლობის შექმნა. როგორც ირაკლი სესიაშვილი ამბობს, ამ ფაქტმა მნიშვნელოვნად დააზარალა სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწევის გეგმა და შესაბამისად საჭირო გახდა საკანონმდებლო ინიციატივით პრობლემის დარეგულირება. ინიციატივა მღვდელმსახურებს ზემოთ მოყვანილი პრივილეგიისაგან გაათავისუფლებს. თუმცა რამდენად გაათავისუფლებს ის ყველას, ხომ არ იქნება მიდგომა დისკრიმინაციული და რაც თავარია, რამდენად პასუხობს ის ინიციატივა რეალურ პრობლემას, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს სამხედრო სავალდებულო სამსახურს. ეს პირველი აუდიტორია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. მოგესალმებით. არის თუ არა სამხედრო სავალდებულო სამსახური თავდაცვის ამოცანის აღსრულების შესაძლებლობა და რა პრობლემებს უქმნის ის რეალობა, როდესაც ადამიანები ცდილობენ თავი აარიდონ მას კანონიერი, თუმცა ხელოვნური გზებით. ამ საკითხებზე ჩვენს აუდიტორიაში და ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ და ვეცდებით გავარკვიოთ, რამდენად უპასუხებს შექმნილ პრობლემას ის ინიციატივა, რომელიც გაჟღერდა საკანონმდებლო სინამდვილეში. ჩვენი სტუმრები კი დღეს იქნებიან თავდაცვის თეონა აქუბარდია ექსპერტი უსაფრთხოების საკითხებში, შალვა ძებისაშვილი თავდაცვის სამინისტროს თავდაცვის პოლიტიკის და განვითარების დეპარტამენტის უფროსი, პირველი არხის ანალიტიკოსი მათე გაბიცინაშვილი, საღამომშვიდობის მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უპირველეს ყოვლისა მინდა აუდიტორიას კითხოთ ამ შემთხვევაში როგორ გესახებათ თქვენ სამხედრო სავალდებულო სამსახური და რას ნიშნავს ის თქვენთვის? მე ვარ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პირველკურსელი გიორგი დანელია. მე მიმაჩნია, რომ სამხედრო სავალდებულო სამსახური მნიშვნელოვანი და საჭირო არის, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის სოციალური მოვალეობაა, რომ წვლილი შეიტანოს თავის ქვეყნის თავდაცვაში პირველ რიგში. მაგრამ არსებობს ისეთი გარემო ფაქტორები, რომლებიც ამ მოვალეობის რეალიზაციას უშლის ხელს, მაგალითად მანიპულირება იმით, თითქოს ზოგიერთ ადამიანებს სურთ თავი გაასაღონ რელიგიურ პირებად და თავს თარიდებენ სავალდებულო სამსახურებს. თუმცა თვითონ არსი სავალდებულო სამსახურის უნიშნელოვანესია რამდენიმე ფაქტორით. პირველი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენი ქვეყანა ოკუპირებული არის რუსეთის მიერ. დედაქალაქიდან არც თუ ისე შორს დგას სამხედროები. შესაბამისად, ყველა მნიშვნელოვანია, რომ უნართვისებებით იყოს აღჭურვილი, რითაც ის შეძლებს, რომ თავდაცვაში მიიღოს მონაწილეობა. მეორე ფაქტორი არის ის, რომ გარდა იმ კონტრაქტული სამხედრო პირებისა არმიაში საჭირო არის ესეთი პირების არსებობა, რომელიც პასუხისმგებელი იქნება რბილ სამუშაოებზე. როგორც არის მაგალითად ოკუპირებული ტერიტორიიდან გამოყვანა მოსახლეობის წინა ხაზის მომარაგება, საკვები და იარაღი და სწორედ ის რეზერვი არის ამ საქმიანობაზე პასუხისმგებელი, რომელიც შემდეგ დგება ამ სავალდებულო სამსახურიდან. შესაბამისად, სავალდებულო სამსახური მიმაჩნია უმნიშვნელოვანეს ფაქტორად. მოგესალმებით, საქართველოს საავიაციო უნივერსიტეტის თვითმმართველობის ხელმძღვანელი გიორგი ფოცხოვერაშვილი. ვფიქრობ, ისეთი სახელმწიფოთვის, როგორც არის საქართველო, რომელსაც აქვს სურვილი და პრეტენზია იმაზე, რომ გახდეს ნატოს წევრი სახელმწიფო, ევროკავშირის წევრი სახელმწიფო და იყოს ძლიერი სახელმწიფო რეგიონში, თითოეული მოქალაქეს უნდა გააჩნდეს პასუხისმგებლობა, სამხედრო პასუხისმგებლობა, ვინაიდან როგორც უკვე ვახსენეთ და ძალიან ხშირად ვახსენებთ ამას, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის 20%-ზე მეტია უკვე ოკუპირებული რუსეთის მიერ და ჩვენ ნამდვილად ყოველდღიურ საფრთხეში ვართ, ვინაიდან ჩვენს მიწაზე დგას უცხო ქვეყნის ჯარი და სამხედრო საკმაოდ დიდი კონტინგენტი. ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ გავგვაჩნდეს პასუხისმგებლობა, მოქალაქეობრივი სამხედრო პასუხისმგებლობა, რომ დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო, დავიცვათ ჩვენი ტერიტორიები, იმით რითიც შეგვიძლია. სავალდებულო სამხედრო სამსახური საქართველოში არ არის მიმზიდველი ჩვენი ახალგაზრდობისთვის. სწორედ ამაზე უნდა იმუშაოს, ვფიქრობ, თავდაცვის სამინისტრომ, უნდა გაატაროს სხვადასხვა რეფორმა და ვფიქრობ, მუშაობაც არის დაწყებული, თუმცა უნდა დაჩქარდეს ამაზე მუშაობა. აქვე შემიძლია თქვა, რომ მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს პრობლემა ის არ არის, რადგან მედალს ორი მხარე აქვს და შეგვიძლია მეორე მხარეც განვიხილოთ, ეს არის ზოგადად ახალგაზრდობის პრობლემა. ვინაიდან ბოლო პერიოდში ჩვენ ნახეთ, რომ
პოლიტიკურმა გაერთიანებმა გირჩმა შექმნა ეგრეთ წოდებული რელიგიური, ფსევდორელიგიური ორგანიზაცია, რომელმაც 7000-მდე ჩვენი გამოსადეგი, ძალიან ძლიერი, მაგარი, ჩვენი მეგობრები და ჩვენი ქართველი ნამდვილად ვაჟკაცები, ასე ვთქვათ, მოსწყვიტა იმ რეალობას და გაიყვანა, ასე ვთქვათ, სავალდებულო სამხედრო სამსახურის რიგებიდან, ვინაიდან ისინი გაწევრიანენ ამ ყველაფერში, ამ რელიგიურ ორგანიზაციაში და თავდაცვის სამინისტრო კანონით უკვე ვეღარაფერს გააკეთეს, სანამ არ შეცვლის კანონს. მე გახლავართ ნიკა ბარამია, საქართველოს უნივერსიტეტის საჯარო მმართველობის სტუდენტი. აქ სადღეგრძელოების სტილში საუბარი არ გამოვა, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია შევხედოთ საკითხს სხვადასხვა ჭრილში, ეს იქნება ეკონომიკა, პოლიტიკა თუ ასე შემდეგ. ჩემთვის პირველ რიგში ეს სამხედრო სავალდებულო სამსახური ასოცირდება საყარაულო სამსახურთან, რომელიც გამოსახავს რეალურად ამ სავალდებულო სამსახურის შინაარსს. და რატოა ასე? დღეს სახელმწიფო გვაიძულებს უფასოდ ვიმუშაოთ, ასე თქვა და ვემსახუროთ სახელმწიფოს, თუმცა მე არ მჯერა ამ შემთხვევაში კოლექტიური პასუხისგებლობების, იმიტომ რომ მაგალითად ერთ ადამიანს არ უნდა სამხედრო სამსახურის გავლა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა უმრავლესობას, ამიტომ ამ ადამიანს არ უნდა ვაიძულოთ, ეს არასწორია პირველ რიგში. ახლა რაც არის დღეს რეალობა და რატო ვერ უზრუნველყოფს ეს სამსახური და რატო არის ანაქრონიზმი ჩემი აზრით? იმიტომ რომ თავისუფალი საზოგადოება და დასავლური სამყარო შეთანხმდა, რომ ალტერნატივა არის პროფესიული ჯარი. დღეს ჩვენ ადამიანებს იძულებით ვერ ვეთქვით, რომ შენ დაიცვა სახელმწიფო, ან მე პირადად როგორც საქართველოს მოქალაქეს არ მინდა რომ ვიღაც ადამიანი ვაიძულო, რომ მე დამიცვას. და ეს ვერც იქნება ეფექტური, როდესაც ჩვენ აღმოჩნდებით სამხედრო ინტერვენციის წინააღმდეგ, ეს ადამიანი მარტივად გაიქცევა სახლში, ხო? და ასევე იმ პირობებში, როდესაც თავდაცვის ბიუჯეტი GDP-ის მხოლოდ 2%-ია და ამ თანხის დიდი ნაწილი და ახლობით დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში მიდის ხელფასებში და საერთოდ წარმოგიდგენთ კითხვა მინდა დაუსვა, ვისაც გონია რომ სამხედრო სავალდებულო სამსახური არის გამოსავალი. რატო გონიათ რომ თანამედროვე ჯარი და უსაფრთხოება არის მხოლოდ ადამიანი, ხო? ეს ასე არ არის, მეგობრებო, მაშინ ამ შემთხვევაში აზიის ქვეყნები ჩინეთი და ინდოეთი იქნებოდა მოწინავე და ყველაზე მაგარი ქვეყნები სამხედრო კუთხით. მოგესალმებით, სანდრო მარანელი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. მე მინდა ზოგადად დავაფიქსირო ჩემი პოზიცია სამხედრო სავალდებულო სამსახურის დღევანდელ მოდელთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ. მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, რომ დღევანდელი მოდელი არის, რა თქმა უნდა, გასაუმჯობესებელი და ასეთი მოდელი არის ჩვენთვის მიუღებელი, რა თქმა უნდა, ვინაიდან ჩვენ შეიძლება გავდიოდეთ სამხედრო სავალდებულო სამსახურს სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში, სადაც რეალურად შეიძლება ცეცხლას როლი არ აღწევს, შეხებაც არ გქონდეს და ასე შემდეგ. მაგრამ მის სრული გაუქმებაც არ მიმაჩნია სწორად, ვინაიდან ჩვენ არ გვაქვს გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ამის ფუფუნება, ასე ვთქვათ. ჩვენ არ ვართ შვეიცარია, რომ გავაცხადოთ ნეიტრალიტეტი და ამის შემდეგ საერთოდ არ წავიდეთ ჯარში, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეს, ჩვენ საკმაოდ რთული ვითარება გვაქვს ოკუპაციიდან გამომდინარე. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სავალდებულო სამსახური უნდა არსებობდეს. ჩვენ არ გვაქვს ასევე ეკონომიკური ვითარება ისეთი, რომ შევქნათ საკონტრაქტო ჯარი, რომელიც მუდმივად ემსახურება სახელმწიფოს. მოგესალმებით, პირველ რიგში მე ვარ გიორგი გზერიშვილი, ვარ სტუდენტი, წარმოადგენ საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდულ ორგანიზაციას. პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ საქართველოში არსებული სამხედრო სავალდებულო სამსახური სრულიად უარყოფს ყველა იდეას, რის გამოც შეიქმნა ეს. პირველ რიგში არ ნიშნავს თუ კი ეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ კარგები თავდაცვაში, ასე ვთქვათ, მაშინ რა საჭიროა საერთოდ გუშაგობა ან დაცვის პოლიცია ასე შემდეგ. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ სისტემა უნდა გადავაგდოთ, ჩვენ სისტემა უნდა შევცვალოთ. სათღეგრძელოებზე იყო წეგან საუბარი, სათღეგრძელო სწორედ ის არის, რომ დღეს თუ შევატყობთ, სწორედაც რომ პოლიტიკური პარტიები არიან ისინი, ვინებიც ამბობენ, რომ გადაჭრილი არიან რაღაც პოპულიზმში და ამბობენ იმას, რომ უნდა გავაუქმოთ. არ შეიძლება სამხედრო სავალდებულო სამსახურის გაუქმება ასე ერთი ხელის მოსვლით, ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებით გარემოში, სადაც ნებისმიერ დროს შეიძლება განვიცადოთ კიდევ ერთხელ აგრესია სამხედრო, აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. ბატონ შალვა. როგორ უზრუნველყოფს თავდაცვის ამოცანებს სამხედრო სავალდებულო სამსახური? მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი კომპლექსური მსჯელობა მიდის და ბევრმა სტუდენტმა ახალგაზრდამ დააფიქსირა საკროთ ღრმა ჩახედულობა ამ საკითხში, მაგრამ მე გამოვყოფდი ერთ სფეროს, არსებობს ბევრი, აქ ფსიქოლოგიური, მორალური, ისტორიული
და ამაზე არ მინდა ახლა ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს ქართველების თემა არის, წარსულის დიდება და ასე ვთქვათ, ამაზე სხვა მინიმუმ გააკეთოს აქცენტი, უფრო პრაქტიკულ, ტექნიკურ საკითხში მინდა გადავიყვანო დისკუსია, პლუს ამას დავუმატო იდეოლოგიური, იმიტომ რომ იმ იდეოლოგიური ასე ვთქვათ, მსჯელობის ეფექტი არის ის, რომ უამრავი ახალგაზრდა ამ შემთხვევაში სარგებლობს ახლა სამართლებრივი ხვრელით და პრაქტიკულად თავისუფლებაზე აპელირებით, როგორც მორალური, ინდივიდუალური თავისუფლებაზე აპელირებით, ცდილობს დაგვიმტკიცოს, რასაკვირველია, რომ როგორ შეიძლება ადამიანზე იძალადო და მიიყვანო, ასე ვთქვათ, ამსახურო ჯარში. ეს იდეოლოგიური ერთგვარი ზეგავლენა იწვევს იმას, რომ პოპულიზმში გადადის მსჯელობა და არ ხდება იმ რეალური, ფაქტობრივი, რაციონალური და ლოგიკური ანალიზი, რამდენად რეალურად სავალდებულო სამსახური ამ ფორმით თუ იმ ფორმით, რასაკვირველია, მანკერსახეებზე ვისაუბრობთ, გაუმჯობესებაზე ვისაუბრობთ, მაგრამ რამდენად ზოგადად სავალდებულო სამსახური პასუხობს ქვეყნის თავდაცვისუნარიანობა და შესაძლებელია რა თუ არა. და აქ დგება ძირითადი ის სფერო, სადაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ ფაქტებით და ნაკლებად უნდა ვენდოთ, ახლა იმ როგორც თქვენ აღნიშნეთ, სადღეგრძელოებს, პოპულიზმს და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ჩვენთვის ცხადია, რომ სავალდებულო სამსახური არის ერთ-ერთი ძირითადი მექანიზმი, რითაც ხდება ახალგაზრდების, ამ შემთხვევაში ეს ახალგაზრდების, იმიტომ რომ ჯანღონი წავსე არიან, ხო ეს კატეგორია ხალხის ამ მოზიდვა ჯარში და შემდგომ მათი მომზადება ძირითადად სამხედრო ამოცანების შესასრულებლად და შემდგომ უკვე ქვედანაყოფებში მათ უნდა გააგრძელონ სამხედრო სამსახური ქვეყნის თავდაცვის უზრუნველსაყოფად. აქ ისმის შეკითხვა, რომ ის მანკიერი თვისებები, რაც ჰქონდა აქამდე საყოველთაო სამხედრო სამსახურს და რატომღაც გუშაგობა განიხილება როგორც ძირითადი, რაც რასაკვირველი არ არის, თუმცა გუშაგად ყოფნა, თავი რომ გავანებოთ ახლა პირობითად საშელ აღსრულების ხო იქ წებას, ერთ-ერთი სახე არის სამხედრო სამსახურის, მათ შორის პროფესიონალები, რომლებიც ქვედანაყოფებში არიან, ისინიც ჩვეულებრივად ერთ-ერთი სახე სამხედრო სახეს გადიან გუშაგობას. მაგრამ ზოგადად, რამდენად საყოველთაო სავალდებულო სამსახური პასუხობს ჩვენ ამოცანას და ამ შემთხვევაში ჩვენ გავდივართ რესურსებზე. გვაქვს კი იმდენი რესურსი, რომ ის რაოდენობა და ის ფორმა თავდაცვის, რაც ჩვენ გვინდა რომ მინიმალურად საჭიროა ქვეყნის თავდაცვის უზრუნველსაყოფად, ჩვენ გვეყოლება სრულიად პროფესიული სამხედრო სამსახურის საფუძველზე და რასაკვირველია, აქ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვერასოდეს ვერ გვეყოლება იმ რაოდენობის თავდაცვის ძალები, სრულიად პროფესიულად მომზადებულები, ამისთვის ჩვენ მარტივად რომ ვთქვათ, საკმარისი რესურსები არ გაგვაჩნია. შემდგომი შეკითხვა ისმის, არის თუ არა კიდევ ერთხელ სავალდებულო სამსახური, ან გარკვეული ასე ვთქვათ, მიქსი პროფესიულის და ამ დანაკლისის შევსების შესაძლებლობა. ზუსტად, სავალდებულო სამსახური, ანუ ამოსავალი წერტილი არ არის კარგია თუ არა სავალდებულო სამსახური. ამოსავალი წერტილი არის პასუხობს თუ არა სავალდებულო სამსახური ქვეყნის თავდაცვისუნარიანობას და დასმულ ამოცანებს. შემდგომი საკითხი არის ის ქვედანაყოფები, რომლებიც უნდა მომზადდნენ სავალდებულო სამსახურის გაწვევის შედეგად, რა პერიოდში იმსახურებენ და შეძლებენ თუ არა იმ საბრძოლო ამოცანის შესრულებას, რაც ისევ და ისევ ქვეყნის თავდაცვისუნარიანობას სჭირდება. ეს ამოცანები განსაზღვრავს, როგორც სავალდებულო სამსახურის გაწვევის საფუძველზე შედგენილი ქვედანაყოფების ტიპს, მომზადებას და ასე შემდეგ, და რასაკვირველია ასევე ხანგრძლივობას. მხოლოდ ამ ფაქტორების ანალიზის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, გვინდა თუ არ გვინდა, პასუხობს თუ არ პასუხობს და რამდენი რესურსი არის საჭირო იმისთვის, რომ პასუხი როგორია დღეს? ანუ რა შეკითხვაზე? ამ შეკითხვაზე გვინდა თუ არ გვინდა? პასუხობს თუ არ პასუხობს? ღევანდელი გადმოსახედიდან და საშუალებადიან პერსპექტივაში ის რა მინდა კითხოთ, აი რა ტიპის ამოცანას პასუხობს ეს ყველაფერი? როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ აი გუშაგობა ამ შემთხვევაში არ უხსენებთ სამხედრო სამსახურში, სამხედრო ნაწილში გუშაგობის ელემენტი და ასე შემდეგ. ხო, ამ შემთხვევაში იყო საუბარი იმაზე, როდესაც ადამიანები და მათ შორის ეს ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც წვევამდელთა მხოლოდ მეოთხედი მიდის თავდაცვის სივრცეში და დანარჩენები გადანაწილდებიან, თქვა, პენიტენციურ სისტემაში და დაცვის პოლიციაში და ასე შემდეგ, ხო? ანუ რეალურად აი ეს მოდელი მათ შორის, ეს მოდელი მათ შორის და მე შემდეგ უკვე ის ფორმა, რომელიცაც ხდება მათი მომზადება, რა ამოცანას პასუხობს? რასაკვირველია, დღევანდელი არსებული მოდელი არც თუ იდეალურია
და ის რომ ძირითადი ნაწილი ან მიუხედავად იმისა რომ სამსახურს ქვია სამხედრო სავალდებულო სამსახური რეალურად დიდი ნაწილი ახალგაზრდების მიდის არასამხედრო სფეროში წმინდა გაგებით ეს იდეალურ ვარიანტს რასაკვირველი არ პასუხობს ამ შემთხვევაში თავდაცვის ისინი ვაღიაროთ ძირითადი ნაწილი კი არა მთლიანად უნდა მიდიოდნენ თავდაცვის სამინისტროში და ქვედანაყოფებში ასე ვთქვათ მსახურის სფეროში. თქვათ ეს ყველაფერი გამოვასწორეთ და ყველა მივმართეთ, ყველა წვევამდელი მივმართეთ თავდაცვის სტრუქტურისკენ. რა ამოცანას უნდა უპასუხონ წვევანდებლებმა, ანუ რა ამოცანის წინაშე დგანან ერთი წელი რო გაივლიან სამხედრო მომზადებას პირობითად რა ამოცანის გადაჭრაში, რა ტიპის ამოცანის თავდაცვითი ამოცანის გადაჭრაში დაგვეხმარებიან ეს ადამიანები. ჩვეულებრივად, როცა ხდება წვევამდებლების გაწევა და გადანაწილება საბრძოლო ქვედანაყოფებში, ის ჩვეულებრივად ექვემდებარება საბრძოლო მომზადების, ასე ვთქვათ, გრაფიკს, ხო, გეგმას. არანაირი განსხვავება არ ხდება ამ შემთხვევაში ქვედანაყოფების მიხედვით, ან ის არის რეგულარული ქვედანაყოფი, ხდება მისი ჩვეულებრივად მომზადება საბრძოლო გეგმის მიხედვით და ამ ქვედანაყოფს რა ამოცანაც აქვს დასმული, პირობითად იქნება ეს ასეული, იქნება ბატალიონი, იქნება თუ ასე შემდეგ, არ დაგვაუწევს რომ ასეული შედის ბატალიონში, ბატალიონი შედის ბრიგადაში და ასე შემდეგ. თითოეული ქვედანაყოფი თავისი კონფიგურაციის და ასე ვთქვათ შინაარსის მიხედვით მას მკვეთრად აქვს განსაზღვრული თავისი ამოცანა. შესაბამისად, აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ქვედანაყოფის დაკომპლექტება ხდება პროფესიონალით, თუ ხდება წვევამდელის სახით, იმიტომ რომ საბრძოლო მომზადების პერიოდი არის მსგავსი და საბოლოოდ როცა ხდება ქვედანაყოფის შეფასება, არის თუ არა ის უნარიანი რომ შეასრულოს საბრძოლო დავალება, აბსოლუტურად არანაირი ყურადღება არ ექცევა ამ შემთხვევაში ქვედანაყოფი დაკომპლექტდა პროფესიონალ მსურველებით თუ დაკომპლექტდა წვევამდელებით. რამდენად საჭიროა ჩვენი პირობების გათვალისწინებით, ჩვენი ამოცანების გათვალისწინებით, სამხედრო სავალდებულო სამსახური და როგორი მაშინ. პირველ რიგში გეტყვით რომ საჭიროა და საჭიროა სწორედ იმიტომ რომ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოება არის მორღვეული, გვაქვს ტერიტორიები ოკუპირებული, მიმდინარეობს ჰიბრიდული ომი საქართველოს წინააღმდეგ და არათუ საქართველოს რომელსაც ეს უსაფრთხოების გარემო აქვს ჭირდება სამხედრო სავალდებულო სამსახური, არამედ აღმოსავლეთ ევროპის უმეტეს ქვეყნებმაც კი დაბრუნდნენ ისინი სამხედრო სავალდებულო სამსახურის პრინციპზე პროფესიულიდან და მე შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითები ფინეთის, შვედეთის, ნორვეგიის, ესტონეთის, ბალტიის ქვეყნები შესაბამისად როდესაც საუბარი არის აქ რომ მხოლოდ პროფესიული ყოფნის იმ გამოწვევებს რომლის წინაშე საქართველოს დგას მე არ მგონია რომ ეს სწორი ფორმულირება რამდენადაც ერთის მხრივ სამხედრო სავალდებულო სამსახური რეგულარული არმიისთვის არის მიზანშეწონილი და მეორე ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს რომ საქართველოს აქვს ტოტალური თავდაცვის პრინციპი და საქართველოს ასევე ამ პრინციპიდან გამომდინარე ყავს სამხედრო რეზერვი და შესაბამისად სამხედრო რეზერვის შევსების ერთ-ერთი საშუალება არის მათ შორის ის სამხედრო მოსამსახურეები, რომლებმაც მოიხადეს სამხედრო სავალდებულო სამსახური. ამიტომ ფორმებზე აუცილებელია შეთანხმება საზოგადოებასა და პოლიტიკოსებს შორის, თუმცა კითხვა იმასთან დაკავშირებით ჭირდება თუ არა, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად პასუხი არის, რომ დიახ ჭირდება. თქვას დავსვან თუ შეიძლება, აქ გამოითქვა მოსაზრება, რომ ჩვენ სავალდებულო სამსახური გვეხმარება რეკრუტირებაში და ასე ვთქვათ, რეკრუტირების პრობლემა აქვს თავდაცვის სამინისტროს. მე დავსვან კითხვას, რამდენი სამხედრო მოსამსახურე საჭირო, რომ ჩვენ უზრუნველყოთ ქვეყნის თავდაცვისუნარიანობა, თუ შეიძლება რომ მიპასუხოთ. კი ბატონო. ანუ რიცხვებში რომ მითხრათ თუ შეიძლება. ამ შეკითხვაზე პასუხი რო გაგცეთ, ძალიან კონკრეტული ციფრები უნდა დაგისახელოთ, რის უფლებაც მე მარტივად რომ გითხრათ, არ მაქვს. იმიტომ რომ ეს რომ დაგისახელოთ არ შეიძლება, ეს ჩვეულებრივი გეტყვით რომ ცოტა, ან დღევანდელი არსებული რიცხვი რაც არის, ის საკმარისად ცოტაა. ოფიციალური არის 37000 სამხედრო სამსახური, რომელიც კანონით ყავს ქვეყანას. 37000 ყავს კანონით არის ეს არის ჭერი განსაზღვრული. რამდენი გჭირდება უბრალოდ დავამატებ კიდევ ერთხელ, რამდენი გჭირდება და რამდენი უნდა გყავდეს, განისაზღვრება ორი ფაქტორით. შეხედეთ უბრალოდ უსაფრთხოების გარემოს, ხო, რა ტიპის საფრთხეებთან გვიწევს. აქ ბევრმა სტუდენტმა აღნიშნა აღარ მინდა ეხლა დავაკონკრეტო 50 კილომეტრში ის კონტინგენტი რომელიც დგას და ამ კონტინგენტის უკან რა პოტენციალის დგას ჩვენს წინააღმდეგ რაც მომართულია და შეადარეთ გარდა ამისა ამ კონტინგენტს თავი რო დავანებოთ შეადაროთ ჩვენი მეზობელი ქვეყნები რომლებიც შედარებით უკეთეს მდგომარეობაში იმყოფებიან რა პოტენციალს ფლობენ და ამ შედარების ფონზე შეხედეთ შემდეგ ჩვენ შეერაღებულ ძალებს და მიხვდებით რომ ის რაც საჭიროა ანუ ის რაც საჭიროა რეალობასთან შესაბამისობაში არ მოდის შესაძლოა არსებობდეს ამოცანა რაღაც გარკვეული დროით შეკავების, შეიძლება რაღაც სხვა ტიპის ამოცანები, მაგრამ საბოლოო ჯამში საფრთხესთან გამკლავების რაოდენობა მე რაღაცა
ცოტა რაღაცა აი აქ სკეპსიზი მაქვს. იცით რა, შეკითხვა არის, ანუ თითქოს დაამარტივად ჟღერს შეკითხვა, რომ რამდენი გვინდა. რამდენი გვინდა განისაზღვრება, რისი მიღწევა გვინდა ჩვენ ამ ჯარით. გვინდა რომ კრემლი ავიღოთ, გვინდა რომ კრემლამდე არ მივიდეთ, მაგრამ პირობითად საზღვარზე გავაჩეროთ. გვინდა რომ პირობითად ოკუპირებულ ტერიტორიების გარდა ყველაფერი დავიცვათ. თუ გვინდა კიდე სხვა პირობითად უფრო რაღაც სხვა კონკრეტული ტერიტორიები. შესაბამისად, როგორც თავდაცვის პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, მინდა გითხოთ რა არის აი ეს პირველი რიგის ამოცანა, შეკავება. ამას თქვენ ძალიან მალე გაიგებთ, როცა დასრულდება თავდაცვის ეროვნული თავდაცვის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც ამ თვის ბოლოს მისი პირველადი ვარიანტი დასრულდება და ძალიან მალე თქვენ გაიგებთ რა არის, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ეხლა უბრალოდ გაჟღერება რა არის ჩვენი ამოცანა, ჩემ მხრიდან იქნებოდა ცოტა ნაადრევი ნაბიჯი. დოკუმენტებით, რომელიც ძალაშია და შეკავება და თავდაცვა არის მიზნები ეროვნული თავდაცვის პოლიტიკის. მივესალმები თქვენს მაყურებელს. მე ვარ გიორგი ქაჯაია, არასამთავრობო ორგანიზაცია პროგრესული თაობა საქართველოსთვის წარმომადგენელი. აქ ძალიან ბევრმა ნიუანსებმა გაიჟღერა ის, რომ არის ოკუპირებული ჩვენი ქვეყნის ტერიტორია, ის რომ აუცილებელია სამხედრო სავალდებულო სამსახური. გასაგებია, მე ყველას აზრს ვისმენდი, პატივს ვცემ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაქვს მიკროფონს ნუ გაწევთ ხოლმე. ჩემი მოსაზრება. შეიძლება ბანკის დაცვის თანამშრომელმა, რომელიც იხდის 1 წელი არის ბანკში და მიიღო სამხედრო მოწმობა, ხო, რომ მას აქვს ჯარი გავლილი. ჩაერთოს საბრძოლო მოქმედებებში და ჩაერთოს ამავე დროს 1 წელი რომ ნამდვილად ჯარში იყო ის ადამიანი, ერთ დონეზე რო დავაყენოთ, ეს შესაძლებელია. ანუ ის ადამიანიც იგივე სამხედრო სავალდებულო სამსახურის ბილეთს იღებს, რომელსაც ბანკის თანამშრომელიც. ხო, უკვე აქ არის პრობლემა. მეორე მინდა სესიაშვილის განცხადებას გამოვეხმაურო. ის 6000 ადამიანი, ვინც იყო გირჩი, ვინც გაწევრიანდა. 7000, 8000 ვთქვათ, ხო, იმიტომ რომ გაიზრდება, აუცილებლად გაიზრდება ეს რიცხვი. ის ადამიანები ისედაც არ იყვნენ საჭირო სამხედრო მოქმედებებში რო ჩართულიყვნენ, იმიტომ რომ ჯარისკაცობა სულიერი მდგომარეობად მიმაჩნია მე. მე მსურს რომ ჩემი სამშობლოს გამომადგენ, მე მსურს რომ რაღაც საბაზისო განათლება მივიღო ამ მიმართულებით და ამიტომ მივდივარ ჯარში. ანუ ჯარისკაცობა არ უნდა იყოს, რომ აი შენ რადგან 18 წელი მოგიწია, აუცილებლად უნდა წახვიდე. ეს სავალდებულო, აი არ მესმის დაძალებით შეიძლება ადამიანს რაღაცა გავაკეთებინოთ. მიუხედავად იმისა, რომ არ გაგვაჩნია ჩვენ იმხელა რესურსი, რომ ვინც გვებძვის, ერთადერთი ვინც გვებძვის, ეს არის რუსეთი. რომ რუსეთს გავუმკლავდეთ. ანუ არ არის ეს მოთხოვნილება და მოდი რა ნუ დავაძალებთ ამ ადამიანებს, რომ გინდა თუ არა ჯარში უნდა წახვიდეთ 18 წელს, რომ მივცეთ თავისუფალი ნება, არჩევნის იქნება 20 წლის რო გახდა მაშინ სურს, რომ რაღაცა ისწავლოს. უფრო ხო უპრიანი ხომ არ იქნება სესიაშვილმა იმას მიხედოს ბიუროკრატიულ ხარჯებში რო მიდის თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, აი ჯარისკაცები რო განზიარიან გაწეულ და ბოდიში დავასრულებ, აი ის ფაქტი ბოლოს რაც მოხდა სამხედრო ქვედანაყოფში, რომ ბიჭი ცემეს ყველამ გავიგეთ, ხო, თელმა საქართველოსმა არის გამოძიებული. ანუ ამ თემებზე რო გაამახვილოს ყურადღება, უფრო უპრიანი იქნება, ვიდრე გირჩზე რო გადავიტანოთ ყურადღება, რომ 6000 ავესახავს, რა ქვია, მხარდამჭერი ყავს. მოგესალმებით, მე ვარ ნიუ-ვიჟენ უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი მედიცინიდან. აუცილებელია ჩემს ქვეყანაში იყოს უსაფრთხოება, აუცილებელია ჩემს ქვეყანაში იყოს მშვიდობა, რომ ყველა ის ცოდნა რაც მე მივიღე უნივერსიტეტისგან გამოვიყენო და ეს პრაქტიკაში განვახორციელო. მე თქვენ საუბრობდით იმაზე, უნდა იყოს თუ არა ეს ვალდებულება, სავალდებულო სამსახური, ჩემი აზრით დიახაც ეს უნდა იყოს ვალდებულება. 50 კილომეტრში არის რუსეთის ჯარები და ასევე სხვადასხვა პოლიტიკური სიტუაციის გათვალისწინებით აუცილებელია იყოს ეს. რასაკვირველია, სახელმწიფო მესიცის და აქედან გამომდინარეა სწორედ სამხედრო სამსახური ვალდებულება. მაგრამ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ სამხედრო სამსახურზე, როგორც სამსახურზე, სამწუხაროდ დღევანდელი მონაცემებით, ეს სამსახური არ არის რეალურად სამსახური, რადგანაც მე წავიკითხე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და თვეში 63 ლარს უხდიან სამხედრო მოსამსახურეს. 63 ლარი ეს არ არის ის ანაზღაურება, რომელიც შეიძლება სამხედროს მოადგეს იმაში, რომ თქვათ სნეული დედა ან სნეული მამა გამოკვებოს და მას საკმარისი პრეპარატები მისცეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სავალდებულო აუცილებლად სამხედრო სამსახური, მაგრამ აუცილებელია ასევე ისიც, რომ ამან მიიღოს როგორც პროფესიის სახე, ანუ ის გეგმა დავსახოთ ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არსებობს ევროპულ ქვეყნებში და შეიძლება ჩვენ შევედაროთ ისრაელს, რომელშიც ქალებიც ასევე მონაწილეობენ და მეტად პრესტიჟულია, მაგრამ უფრო მეტად პრესტიჟული უნდა გავხადოთ. პირველ რიგში
მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. მე გახლავართ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობებისა და დიპლომატიის ფაკულტეტის სტუდენტი ელვინ კოუშოვი. მთლიანად სისტემის განადგურება ერთი ხელის მოსმით შეუძლებელია, ხო? ანუ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ის ადამიანი, რომელიც იყო ჯარში, ის იქნება მოწინავე ფრონტზე, ანუ ეგრეთ წოდებულ მოწინავე ფრონტზე, ხოლო ის ადამიანი, რომელიც მუშაობდა ბანკში, მას ექნება რაღაც გარკვეული გამოცდილება, რომელსაც გამოიყენებს და დაეხმარება მას. ხოლო რაც შეეხება თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს, მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად ეს სისტემა არის სოლიდარული პასუხისმგებლობა ჯერ ერთი ქვეყნის წინაშე, მოქალაქეების, ოჯახისა და საკუთარი თავის წინაშე. ამ შემთხვევაში ამ საკითხზე საუბრისას მნიშვნელოვანია ის სტერილური და ეგრეთ წოდებული ხანდახან პოპულისტური შეხედულებები გვერდზე გადავდგათ და ვისაუბროთ მორალურ პრინციპებზე. მადლობა. გისმენთ თქვენ. მოგესალმებით. მე ვარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი. მარიამ კორძახია. მინდა შევეხო და აღვნიშნო, რომ სტუდიაში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იყო განხილული, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები იყო დასმული. ძალიან რთულია ამ საკითხზე მსჯელობა, რადგან ორივე მხარის მსჯელობა აბსოლუტურად ლეგიტიმურია და მნიშვნელოვანია. უბრალოდ მე მინდა გავამახვილოთ ყურადღება ერთ პატარა მნიშვნელოვან საკითხზე, როდესაც 18 წლის ასაკში ადამიანი იღებს გაწვევის, ასე ვთქვათ, მოწვევას იღებს, მოკლედ. 18 წლის ასაკში ზოგჯერ ადამიანი არ არის მზად იმისთვის, რომ გაუმკლავდეს თუნდაც იმ პატარა ფსიქოლოგიურ პრობლემებს, რომელიც შეიძლება აი ამ მომენტში განვითარდეს. იმიტომ რომ 18 წლის ასაკში კი ის შეიძლება ვთქვათ, რომ ის არის სრულფასოვანი ადამიანი, მაგრამ არ არის მზად გაუმკლავდეს თუნდაც იმას, რომ ყოველდღე ადგეს, წავიდეს საგუშაგოზე და ადგეს რამდენიმე საათი, გაატაროს იქ, მოწყდეს ოჯახს. უნივერსიტეტში არ დადის, დილით არ დგება. იცით, ბატონო? უნივერსიტეტში როცა დილით დგება და მიდის, ეს იგივე არ არის. იცით, უნივერსიტეტი მომის მე ვთქვი, რომ მე არ ვეწინააღმდეგები თქვენს ასრს, უბრალოდ მინდა დავაფიქსიროთ ჩემი პატარა მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით და გავამახვილოთ თქვენი ყურადღება ფსიქოლოგიურ ფაქტორზე. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, უნდა გავითვალისწინოთ. შეიძლება 18 წლის ასაკში არა, 20 წლის ασაკში მართლა მზად იყოს ადამიანი ამისთვის. თუმცა ალბათ ეგ ინდივიდუალური საკითხია, იმიტომ რომ ინდივიდუალური რა თქმა უნდა. ვიღაცა 18 წლის იქნება და შეიძლება ვიღაცა 30-ის არ იყოს. შუბეთიძე მურატი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. ანუ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ჯარი გჭირდება ქვეყნის თავდაცვა საფრთხეშია და საჭიროა ამისთვის ეფექტური საშუალებების გადადგმა, მაგრამ დავიწყოთ იქიდან როგორი პრობლემებია, ანუ თავდაც იმ ყარაულებზე რომ ამბობენ, ანუ პირველ ეტაპზე კარანტინი სადღაც 10 დღეა და იარაღს ერთხელან ორჯერ ისვრიან, შემდეგ დგანან მართლაც უყარაულება და თუ რაიმე საფრთხე უბრალოდ უფროსთან რეკავენ. ნუ რაღაც მოხდა. ანუ ამან რა უნდა გააკეთოს, ანუ რას უნდა გაუწიოს ორგანიზება, თუნდაც არ იყოს ავარგაჩი, წინ არ იყოს კაი, უკანა ხაზზე იყოს, რეზერვში იყოს, რა უნდა აკეთოს ამან. ეს რო პრობლემა ამაზე უკვე თითქოს შევთანხმდით, აგერ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელიც გვეთანხმება იმაში, რომ რაღაც ის საშუალებები, რომელიც დღეს არის, ის ფორმა, რომელიც დღეს არის, თქვა სამხედრო სავალდებულო სამსახურთან მიმართებაში, არასწორია, იმიტომ რომ პრინციპში მთელი ეს რესურსი, რომელიც აი ამ სამხედრო სავალდებულო სამსახურის საშუალებით იქმნება, არ ხმარდება თავდაცვის ამოცანას, თავდაცვის ინსტიტუციას და ასე შემდეგ და მიდის სხვაგან. მათი დიდი ნაწილი სხვაგან მიდის და ეს რო პრობლემა ამაზე შევთანხმდით. ეხლა მნიშვნელოვანია ის ამბავი, რომ რამდენად პრინციპულად გვჭირდება სამხედრო სავალდებულო სამსახური თავდაცვის ამოცანის შესასრულებლად და არა ის, რომ დღეს ხარვეზოვანი სისტემა. პრინციპი ის, რომ უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს, კი, დღეს გვჭირდება და უნდა იყოს, მაგრამ კი არ ცვლიან იმას, რომ ეფექტური გახდეს ეს სამხედრო სავალდებულო სამსახური და გამოგვადგეს, არამედ ცვლიან იმას, რომ რომელიღაცა რელიგიური წარმომადგენლები, ზუსტად 7000 კაცი წავიდეს ჯარში, მაგრამ მოდელი რჩება იგივე. მოგესალმებით, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი ზურა კანონიერი. მოდით აქედან დავიწყებ, რომ 21 საუკუნეში ისეთი თვისებები, როგორც არის გმირობა და თავდადება, უკანა პლანზე გადავიდა სამწუხაროდ, ძალიან სამწუხარო რეალობას წარმოადგენს ეს, თუმცა წინა პლანზე წამოვიდა ტექნოლოგიური პროგრესი. აქედან გამომდინარე, ეხლა რო იყოს მე-16 საუკუნიანი, მე-17 საუკუნიანი და ვიცოდეთ, რომ ხლებით წარმოებს ბრძოლა და აბჯრით იქნება დაგხვდება მტერი, აუცილებლად ყველა შევკრებით და საქართველოს ისტორიაში არაერთი მაგალითი გაგოჩნია იმისა, რომ რაღაც ერთსულადად შევკრებილი ვარ და მართლა დაგვიმარცხებია მტერი. თუმცა გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რაც აღნიშნეს აქ ახალგაზრდება, რომ ვინ არის ჩვენი მტერი. ჩვენი მტერი დღეს არის რუსეთი, რომელსაც გააჩნია უდიდესი სამხედრო შეიარაღება. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ სავალდებულო მისვლა ჯარში და სავალდებულო დიარაღის აღება იქნება რაიმე სარგებლის მომტანი. კარგი, არის თუ არა ამოცანა ის, რაც არის განსაზღვრული ჩვენი სტრატეგიული დოკუმენტებით, ანუ ამ შემთხვევაში შეკავება. საფრთხის შეკავება არის თუ არა ამოცანა? კი. ამ შემთხვევაში თუ ამ საფრთხის, თუ ამ ამოცანის აღსრულებას ადამიანური ძალა სჭირდება, რა გავაკეთოთ? ამ
ამოცანის აღსრულებას ასე ვთქვათ ადამიანური რესურსი ჭირდება თუ ჩვენ ვართ უფრო სხვა ქვეყანა. ჩვენ შეგვიძლია ანუ თუ გვაქვს ბევრი ბერიკეტი ვთქვათ რა, ანუ გვაქვს ტექნოლოგია, ანუ არ არის 21 საუკუნეში ომს ვეღარ იგებს რაოდენობა. ომს ფიზიკურად ვეღარ მოიგებ რიცხვით. ომს იგებენ ჰიბრიდული, ანუ ინფორმაციულად იგებენ ტექნოლოგიურად. ჩვენ უნდა შევხედოთ, რომ ბრძოლის ველზე სიტუაცია შეიცვალა. ანუ სულ სხვა რეალობა არის დღეს. ეს არასწორი მსჯელობა პირადად ჩემთვის, ვინაიდან მართალია ტექნოლოგიები ვითარდება, თუმცა ჯერ არც ერთი ქვეყნის სამხედრო სამსახური არ გადაწყობილა სრულად ტექნოლოგიებზე. ძირითადი სამხედრო ნაწილი მაინც წარმოადგენს ადამიანურ რესურსს, ამიტომ ამით აპელირება ჩემი აზრით არასწორია. ბატონ შალვა, ის პრობლემა, რომელიც აი აქ იყო დასახელებული. როდესაც ადამიანს არ უნდა რომ წავიდეს, არ უნდა რომ იმსახუროს, არ უნდა იმსახუროს თუნდაც საკუთარ ქვეყანას, რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ არ უნდა. და მეტიც. მე მგონია რომ ძალიან ჩემთვის ყოველ შემთხვევაში საგანგაშოა, არა იმ თვალსაზრისით, რომ ეს პოლიტიკურმა ორგანიზაცია ასე მოიქცა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არამედ ის რომ 6908 ადამიანმა მიმართა ისეთ ფორმას, ამ შემთხვევაში არ შევაფასებ ამ ფორმას, იმისთვის რომ თავი აარიდოს სამხედრო სამსახურს. რა ვქნათ ამ შემთხვევაში? პრობლემას აქვს ბევრი განზომილება, მათ შორის ერთ-ერთს დავასახელებ, ეს არის ზოგადად ქართველების ლოიალობა სახელმწიფოს მიმართ. რამდენად ჩვენ როგორც ქართველები მიგვაჩნიათ, რომ ეს ქვეყანა დასაცავია თუ არა და თვითონ ამ პრობლემას აქვს ბევრი განზომილება. ერთ-ერთი მაგალითად, როგორც ქართველობას რო წაგვართმევენ, პირობითად ამ შემთხვევაში ერთად ვდგებით და გვიცავთ, მაგრამ როცა საქართველოს, როცა სახელმწიფოს უდგება სერიოზული საფრთხე, აქ რატომღაც არ აღმოჩნდება, რომ ერთად ვერთიანდებით და რატომღაც თავის თავგანწირვის ძალიან ნაკლები მაგალითებიც დგებათ. მაგრამ კითხვას მოდი დავსვათ შემდეგნაირად. ეს რომ არ იყოს, ხო, პირობითად გაწევის საყოველთაო გაწევა რომ არ იყოს, ალტერნატივა რა გვაქვს და ამ შემთხვევაში, შემოდის ისეთი ფაქტორები, როგორც არის პირველად ტექნოლოგია, ხო, საუბარი იყო ტექნოლოგიაზე და ასე შემდეგ. სანამ ხელოვნური ინტელექტის ფართო გავრცელებაზე ის მომენტი დადგება, ამ სფეროს არ შევეხებით, ჯერჯერობით ეს მომენტი არ დადგა. ხშირად სამხედრო სფერო არის მეცნიერება. ანუ სამხედრო სფერო ეს არ არის რაღაც ზოგადი აბსტრაქტული განმარტებები, ნებისმიერ შემთხვევაში, როცა თავდაცვის გეგმა იგება, ის ძალიან ჩვეულებრივად გათვლადი მომენტი არის. და ხშირად თქვენ რაც არ უნდა გჯეროდეთ თანამედროვე ტექნოლოგიების და ეგრეთ წოდებული ვუნდერვაფეების, როგორც გერმანელები იტყვიან, ხშირად ძალიან მარტივად 1-2 ზედმეტი ხიშტის არსებობა კონკრეტულ მიმართულებაზე რადიკალურად ცვლის მოწინააღმდეგის გათვლებს და ამ გზით ხდება მარტივად ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, შეკავების ფაქტორი, იმ ზღვარის აწევა, როცა მოწინააღმდეგე ეჭვის თვალით უყურებს, მიიღოს თუ არა ის გადაწყვეტილება, რომ შენს წინააღმდეგ წამოვიდეს სამხედრო აგრესიის. ჩვენ ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ეს ზღვარი, შეკავების ზღვარი მოწინააღმდეგისთვის აწიოს. ზარალი მოწინააღმდეგისა იყოს იმხელად მაღალი, რომ არ აქ ჩემო მეგობარმა თეონამ ახსენა ეს ტოტალური თავდაცვის საკითხი, ეს ტოტალური თავდაცვის საკითხი, ანუ ის კი არ არის, რომ არიქა და ყველა არიქა და გავარდა ჯარში, საუბარი არის საზოგადოების მომზადებაზე, ზოგადად ქვეყნის თავდაცვაში რას ვაკეთებთ, როცა ეს კრიტიკული მომენტი დგება და საუბარი არის ფართო მასშტაბიან სამხედრო აგრესიაზე, რომლის ალბათობა ჩვენ ყველანი ვთანხმდებით ძალიან არის. ხო, ანუ ჯარს აქვს, ანუ ჯარმა თავის მხრივ უნდა აწიოს ეს მიუღებლობის დონე, ანუ ეს თამასა უნდა აწიოს ერთის ხრის რუსული სამხედრო კომპონენტისთვის, მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგეთ რა დონეზე იზრდება ეს თამასა, როცა მტერი ხედავს, რომ საზოგადოების მხარდაჭერა და ჩართულობა ამ თავდაცვის სისტემაში იმდენად დიდია, რომ მას სერიოზულად მარტო ჯარის დამარცხება მისთვის რასაკვირველი არ იქნება საბოლოო შედეგი, ანუ გაცილებით გაძნელდება ქვეყნის დაკავება და მისთვის რაც მთავარია იმ პოლიტიკური მიზნის მიღწევა, რასაც სამხედრო კამპანია ემსახურება, არ დაგავიწყეთ რომ ომი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო გზა იმისთვის რომ პოლიტიკური შედეგი დადგეს. და თუ ის დაინახავს რომ სამხედრო გზით მოპოვებული წარმატებაც კი ვერ მიაღწევინებს მას პოლიტიკური მიზნისკენ, ის რასაკვირველია ამ გადაწყვეტილებას არასოდეს არ მიიღებს. ძალიან მოკლედ გითხარით. ძალიან მოკლედ გეტყვით. პირველ რიგში მინდა ერთ რაღაცას გავუსვა ხაზი. ვინმე შეერა აქ მსხდომ ადამიანებს რომ შეკავებაზე მიკროფონში ხას ვინმე შეერა რომ 2008 წლის ომის ასე ვთქვათ ხილველი ყველა აქ მსხდომი ადამიანები ვართ ხო ახალგაზრდა თაობა თავისუფალ საქართველოში დაბადებული თაობა ვინმეს
უჩნდება იმის ილუზია, რომ ჩვენმა ჯარმა, იმ ბიჭებმა, რომლებიც სულსაც ძალიან დიდ პატივს უცემ და ვინც გადარჩა იმ ადამიანებს, იმიტომ რომ მათ ნამდვილად გამოიჩინეს ის ვაჟკაცობა, რომელიც შეიძლება ჩემშიც არ იყოს, მიუხედავად იმისა, რომ მომავალი პოლიტიკოსი ვარ, ხო? ვინმეს უჩნდება იმის ილუზია, რომ თბილისისკენ, როდესაც დაიძრა რუსის ჯარი, ნუ ყოველ შემთხვევაში რასაც გადასცემდნენ მედია საშუალებები. ეს შეაჩერა ჩვენმა ჯარმა თუ ეს შეაჩერა საერთაშორისო თანამეგობრობამ, ეს შეაჩერა იმან, რომ საფრანგეთის პრეზიდენტი იყო ჩამოსული, ეს შეაჩერა ევროკავშირის გიორგი, მე მჯერა ის რომ ჩვენმა ჯარმა შეაჩერა რამოდენიმე და სწორედ ამ რამოდენიმე ძალიან დიდი სამუშაო გასწიეს და კიდევ რომ მოხდა ჩვენმა ჯარმა იმისა რომ გაგვექცია საზღვარგარეთ დამასრულებინა თუ შეიძლება და ბოდიში ვიხდი გამოვეხმაო რომ მინდა ამ ახალგაზრდის ასე ვთქვათ პათოს იმასთან დაკავშირებით რომ ადამიანი რომელიც დგას ბანკში და ყარაულობს ვიღაცის კერძო ბიზნესს ისიც შეიძლება არ იყოს წინა ფრონტზე წინა ფლანგზე იყოს უკან მაგრამ გარკვეული სამუშაო გასწიოს თავისი ქვეყნისათვის ხო მას შეიძლება რომელიც არის გამოუცდელი პიროვნება და არის საომარ-მოქმედებაში ერთვება პირიქით დააზარალოს ის ადამიანები ვინც ნამდვილად გამოცდილია მაგაზე ვერავინ ვერ დამარცხუნებს რომ დილეტანტი შეიძლება წავიდეს და რაღაცა ცხადია. კარგით. სარგებელი მოიტანოს. ვერავინ ვერ დამარცხუნებს. მე მგონია რომ ამაზე არ ვდავობთ რომ სპეციალური წვრთნის გარეშე კონკრეტულ საბრძოლო მოქმედებებში ადამიანების შეშვება არ შეიძლება. ცალსახაა რომ ნებისმიერი კონფლიქტის დროს, ნებისმიერი ტიპის კონფლიქტის დროს, როგორც მასშტაბურიც არ უნდა იყოს ის მხოლოდ სამხედრო გადაჭრა, მხოლოდ სამხედრო საშუალებები არ არის არც შეკავების, არც თქვათ უკუგების, ან ასე შემდეგ ამის შესაძლებლობა. ცხადია ეს კომპლექსური ამბავია, მათ შორის საერთაშორისო ჩართულობა ამას უზრუნველყოფს, მაგრამ მოდი, როდესაც ჰუმანიტარულ პრობლემაზე ვსაუბრობთ, სამხედროები ეს არიან ის ადამიანები, რომელთაც თუნდაც 1 საათი უნდა მისცენ მშვიდობიან მოსახლეობას ტერიტორიის დასატოვებლად. ეს შესაძლოა იყოს ყველაზე მინიმალური ამოცანა სამხედროებისა და მოდი ამაზე ნუ ვიკამათებთ რომ რა შეძლეს და რა ვერ შეძლეს 2008 წელს იმ ადამიანებმა პოლიტიკურ კონტექსტზე რამდენიც გიდათ იმდენი ვიკამათოთ მაგრამ სამხედროების ამბავში ვერ გამოყვებით იქ რომ ვერ მოახერხეს ამოცანის შესრულება ძალიან დიდი როლი ითამაშეს დიდი მადლობა უნდა გადავიდეთ თავდაცვის საუბარს რასაც ვადევნებ თვალყურს თავარი პრობლემა არა ის არის რომ სამხედრო სავალდებულო სამსახური როგორი უნდა იყოს ან იყოს თუ არა ჩვენ ვერ ვთანხმდებით იმაზე თუ როგორი ქვეყანა გვინდა რა ტიპის თავდაცვის სისტემა გვინდა ქვეყანაში და რას გააკეთებს თითოეული მოქალაქე იმისთვის რომ ქვეყნის თავდაცვა განახორციელოს. სამწუხაროდ პრობლემა გვაქვს დღეს ეს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ სისტემა გაწევის არ შეცვლილა და ის რაც იყო დედისერთა როდესაც არ მიყავდათ ჯარში და სხვადასხვა უწყებები როდესაც იყვნენ დაახლოებით იგივე არის და არ ყოფილა საზოგადოებაში არც ერთი ხელისუფლების მიერ მცდელობა რომ დაიწყო საუბარი საზოგადოებასთან თუ როგორი ტიპის ჯარი ჭირდება ქვეყანას რა როლი აქვს თითოეულ მოქალაქეს ქვეყნის თავდაცვისთვის და კონსენსუსის ძიება როგორც ესეთი არც ეროვნული უსაფრთხოების ღირებულებებზე და ინტერესებზე და არც იმაზე რომ საზოგადოება და ხელისუფლება ერთიანი თუ არ არის ვერც ერთი ტანკი და ვერც ერთი სამხედრო ვერ მოიგებს ომს თუ საზოგადოება მას ზურგს არ უმაგრებს და დღეს ყველაზე დიდი პრობლემა რასაც სამწუხაროდ ისევ და ისევ სესიაშვილის ინიციატივამ კიდევ ერთხელ დაგვენახა არის ის რომ კონსენსუსის მცდელობა კი არ არის და დისკუსიის მცდელობა კი არ არის საზოგადოებაში სადღაც დახურულ კაბინეტში ერთი ადამიანი რაღაც კანონ პროექტს დაწერს ან მეორე ჯგუფი რაღაცას შეიმუშავებს მაგრამ არანაირი კომუნიკაცია საზოგადოებასთან არ არის და არც ახალგაზრდებმა წვეონდელების ასაკის და არც სხვა თაობამ უფრო მოზრდილებმა არ იციან მათი თითოეული მოქალაქის ფასი ქვეყნისთვის რა არის და მათი როლი რა არის ქვეყნის დაცვის საქმეში. დიდი მადლობა. მოდი გადავიდეთ ამ კანონ პროექტზე, მოდი გადავიდეთ ამ ინიციატივაზე. როგორ ფიქრობთ, აი მაგალითად თქვენ, როგორ უყურებთ ინიციატივას, რომელიც პრინციპში თითქოს მიზანმიმართულია იმისკენ, დღეს 7000, ხვალ შეიძლება 9000, 10000 ადამიანს შეუზღუდოს შესაძლებლობა თავი აარიდოს სამხედრო სავალდებულო სამსახურს. გამარჯობათ, მე ვარ ზაზა კორთხონჯია, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი და საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ფრთის წევრი. ნუ პირველ რიგში მინდა გიორგის როცა გიორგი თქვა და ისაუბრა რომ ის ადამიანები რომლებმაც ის 6000 ადამიანი რომლებმაც აცილად ჯარში წლოვანდელად გააყვანეს ეგ არის სრული სისწრუელი რადგან ეხა ეს ადამიანები გაექცნენ ამ მანკიერ სისტემას და არ გაქცევიან ჯარს
რომ ყოფილიყო ეს ჯარი ყოფილიყო გამართული სისტემა, რომ ყოფილიყო ისეთი როგორიც სადაც იმსახურებდნენ ადამიანები ხო სახელმწიფოსთვის, ამ შემთხვევაში ის ადამიანები არ ააცილებდნენ, წავიდნენ არ არიდებდნენ თავს და წავიდნენ ჯარში, გიორგი პირველ რიგში ამის თქმა მინდოდა და მეორე რომ რა შეიძლება მოხდეს ამ კუთხით. შესაძლებელია დავიყვანოთ ის წლოვანების გაწევა, სამხედრო სავალდებულო გაწევა შევამციროთ იყოს 6 თვემდე. 6 თვემდე შევამციროთ. ასე მოდი კონკრეტულად ინიციატივაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ამაზე უკვე ბევრი ვისაუბრეთ. ინიციატივაზე რას ფიქრობთ? ძალიან მოკლედ ამ კანონპროექტით როგორც მე მართლმადიდებელი მღვდლები ასე ვთქვათ აღარ იქნებიან გაწეული ხო არ იქნებიან გაწეული და ამიტომ ჩემს სესიაში რაც შემოგთავაზე ეს არის გარკვეული თეოკრატიული მართლობის გავსი რომ როდესაც ერთი რელიგია არის პრივილეგიებით ხოლო დანარჩენები არიან ასე ვთქვათ რაღაც დაჩაგრულები ასე რომ ვთქვათ საქართველოში უნდა ვიმსჯელოთ იმაზე როგორი უნდა იყოს სამხედრო სავალდებულო სამსახური და თუ კი ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ისეთ სისტემას სადაც ნამდვილად ადამიანები დაეუფლებიან იმ უნარებს რომელიც ჩვენ გვჭირდება თავდაცვისათვის მე თანახმოვარ იმისა რომ ყველა რელიგიის აბსოლუტურად წარმომადგენელი და იერარქიული პირი იქნეს გაწეული როგორც სხვა დანარჩენი მოქალაქეები. კარგით, მოდით ცოტას მოკლედ ვიტყვი, შეიძლება ვინმე მარიცოდეს ინიციატივის არსის შესახებ. ინიციატივა გულისხმობს ასეთ რაღაცას, რომ კანონში სამხედრო სამსახურისა და სამხედრო ვალდებულების შესახებ კანონში არის 30 მუხლი, რომელიც ამბობს ერთ-ერთ პუნქტად გადავადებასთან დაკავშირებით სხვა ბევრ ჩამონათვალთან ერთად პირობასთან ერთად ასახელებს, რომ მღვდელმსახურება და სასულიერო სასწავლებელში სწავლება ასევე არის საფუძველი გადაავადო სამხედრო სავალდებულო სამსახური. შესაბამისად შეიქმნა ვითარება, როდესაც ერთმა პოლიტიკურმა ჯგუფმა ისარგებლა ამ ჩანაწერით, შექმნა დაარეგისტრირა კონკრეტული რელიგიური ორგანიზაცია, მიანიჭა სასულიერო პირების წოდება ადამიანებს, ამ შემთხვევაში 6908 ადამიანს, დღევანდელი მონაცემით 100-ია, და მათ მოახერხეს აეცილებინათ თავიდან გადაევადებინათ, ასე ვთქვათ, სამხედრო სავალდებულო სამსახური. ინიციატივა გულისხმობს, რომ ეს ნაწილი ამოვიღოთ. პრობლემა მათ შორის შექმნა იმან, რომ აქ კონკრეტულ ინიციატივაში კი არ არის მოხსენებული რომელიმე კონკრეტული კონფესია, ყველას ეხება ეს კონკრეტული ინიციატივა, თუმცა არსებობს კონკორდატი, რომელშიც წერია, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირები გათავისუფლებული არიან სამხედრო სამსახურისგან. შესაბამისად, ამ რეალობაში გაჩნდა ეს ინიციატივა. და ამდენად რას აქედან გამომდინარე დგება საკითხი, რას მივიღებთ და მივიღებთ თუ არა იმ ამოცანის შესრულებას ამ ინიციატივით, რომელიც წინაშეც დავდექით, რომ აღმოჩნდა კიდევ ერთხელ მეორე ბამდე 7000-მდე ადამიანი, რომელმაც ეს ფორმა გამოიყენა იმისთვის, რომ სამხედრო სამსახურს აარიდოს თავი. კი ბატონო, თეონა, გისმენთ. შეიძლება ისევ და ისევ გერჩის ეს ინიციატივა იყო გაშიშვლება იმ სისტემის, რომელიც იყო მანკიერი და არ არის იმ ამოცანებთან, რასაც ქვეყნის თავდაცვა ქვია. მიუხედავად იმისა, რომ მე არ მესიმპათიურებ ამ შემთხვევაში გერჩის ეს ინიციატივა და ვეწინააღმდეგები ამ ყველაფერს, ფაქტიურად გერჩმა გააშარჟა ეს ყველაფერი თავისი ინიციატივით. მეორე შარჟი შეიძლება იყოს ისიც გერჩის, რომ გამოდო მან Facebook-ზე ისია პოლიტიკოსების შვილების, რომლებიც საერთოდ არიან ჯარში ნამსახურები და ამ მხრივაც აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ ეს რაღაცა პრივილეგიურ ფენას არ ეხება. ამიტომ ისევ და ისევ თავარი პრობლემა არა ის არის, რომ კანონი დისკრიმინაციულია თუ არ არის და დიახ გეთანხმებით, რომ დისკრიმინაციულია და კარგია, რომ კომიტეტის თავმჯდომარის სესიაში ამ შემთხვევაში შეეჩერა ამ კანონპროექტის განხილვა, სალამ უფრო ფართე დისკუსია საზოგადოებასთან არ ჩაატარებს და მათ შორის რელიგიურ ორგანიზაციებთან. თავარი პრობლემა არის ის, რომ ერთი წელი იფიქრა თავდაცვის უშუალობის კომიტეტმა გირჩის კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რომ რა მოემოქმედა და იმის მაგალითად, რომ პრობლემები აღმოფხვრათ, რაც არის მასშტაბური და არა ცალკე მხოლოდ რატომ არ უნდა ჯარში ხალხ წასვლა, ამაზე უნდა იყოს აქცენტი და არა იმაზე, რომ გირჩის ინიციატივა, რომ როგორმე თავი დაიძვნონ სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან მოქალაქეებმა, ამაზე არ არის აქცენტი. მეორე, ძირითადად მთელი პოლიტიკა, რასაც ამ წლების განმავლობაში უყურებთ, იყო ის, რომ თუ გახსოვთ, ასევე იყო ინიციატივა, რომ თუ მოქალაქე თვით დაზიანებას მიიყენებს საკუთარ თავზე, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაც კი ეკისრება მას და თქვენ იცით, რომ როდესაც ვენები ქონდა გადაჭრილი ან რაიმე გარკვეულწილად ნიშნები ქონდა ტანზე, არ ვიყავდათ ჯარში.
ამიტომ დასჯაზე უფრო არის ორიენტირებული სისტემა და მაქსიმალურად ვიდრე წახალისებაზე. ჩვენ ჯარში არ გვინდა ისეთი ადამიანები, რომლებიც არიომებენ შემდგომ ქვეყანას. ჩვენ გვინდა მოტივირებული და როდესაც საუბარი არის ჰიბრიდულ ომზე, თუ საზოგადოებას არ აქვს მოტივაცია იმის, რომ ქვეყანა დაიცვას, აბსოლუტური ძალადობა იქნება სხვა ის რაც არის დღეს. ამიტომ ყველაზე კარგი და სწორი იქნება, რომ საზოგადოებასთან იყოს დისკუსია და იმ პრობლემებზე, რაც დღეს გვაქვს, ამ პრობლემებს გავუსწოროთ თვალი და შემდგომ გავაკეთოთ ისე სისტემა, რომ არ იყოს შემდგომ უკვე ის, რომ ვიღაცაც ცდილობდეს დაიძრუნოს თავი სავალდებულო სამსახურიდან. კი ბატონო, გისმენთ. მოგესალმებით, თამუნა ზარანდია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ თუ კანონს აქვს ხარვეზი და ვიღაც ცდილობს ამ ხარვეზის გამოაშკარავებას ნებისმიერი გზით, ეს არის მისაღები, იმიტომ რომ ზუსტად იქ უნდა მიგვითითოთ, სადაც გვიჭირს. მეორე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ვინ მიყვავს დღეს რეალურად ჯარში. ჯარში გასულ წელს გაიწვიეს 13,000-ზე მეტი ადამიანი, როგორც ვიცით, 14,000-მდე დაახლოებით. ამ ადამიანების უმეტესობა დაახლოებით ალბათ უხეშად რომ ვთქვათ 70-80% არის ის, ვინც ვერ ან არ ჩააბარა უმაღლეს სასწავლებელში, ვინც გირჩმა არ აღიარა თავის, ესე ვთქვათ, ხო, როგორც მათი პოლიტიკური იდეოლოგიის თანაზე არის რაღაც გარკვეული შეხედულებების გამო, ვთქვათ, უარი უთხრა ეპისკოპოსობაზე. ხო, უარი უთხრა ეპისკოპოსობაზე, ვთქვათ ასე. ის, ვისმა მშობლებას თავის დროზე 2-4 შვილი სკოლა გადაწყვიტეს, ის, ვისაც შეეშინდა და ვერ გაბედა, რომ რაღაც გარკვეული ფიზიკური დაზიანება მიეყენებინა. და დანარჩენი 30% არის მზად იმისთვის, რომ დამიცვას მე და ჩემნაირი ადამიანები. დღეს მე თავდაცვის სამინისტრო ვერ მეტყვის იმას, რომ ადამიანი, რომელიც გადის რაღაც სამთვიან წინასწარ მომზადებას, თეორიულ ცოდნას და მე რაღაც 50-60 ლარის სანაცვლოდ ყარაულობს, ვიცი რომ ეს თემა უკვე განვიხილეთ, ამ ადამიანებისგან გამომდინარე უნდა ვიგრძნო მე თავი დაცულად. რაც შეეხება ინიციატივას, ინიციატივა ცალსახად არის დისკრიმინაციული, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაც კონკრეტული რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებს ვეუბნებით, რომ შენ უფრო მაგარი სასულიერო პირი ხარ და მოდი შენ მიხედე სულიერებას და მე შენ ჯარში არ მჭირდები და შენ არ ხარ ისეთი მაგარი სასულიერო პირი, ხარ იეჰოვას მოწმე, ხარ კათოლიკე ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერ სხვა რელიგიას წარმოადგენ და ამიტომ მოდი შენ წამოდი ჩემთან. მოდი შენ გაიხადე ანაფორა და იმან არ გაიხადო. ცალსახად დისკრიმინაციულია და ჩვენ პრობლემის გადაჭრის გზა დავსახეთ კიდევ უფრო დიდი პრობლემა. მოგესალმებით, მე ვარ საბაინძე, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი, სამართლის პირველი კურსი. მოკლედ ინიციატივასთან დაკავშირებით ჩემი აზრი რა ვთქვა, მე მომწონს სიმართლე ვთქვა, არ ვიცი ბევრი სხვა აზრი იყო, მაგრამ ანუ კარგი არის ვინაიდან იმ 7,000 კაცში, რომელიც ანუ ასე ვთქვათ, გირჩი მივიდა და მღვდელი გახდა. მოკლედ ძალიან ბევრი ანუ კი განეპირობებს ფაქტორები თუ რატომ გააკეთეს მასის ყველაფერი, ხო, მაგრამ უმრავლესობას ძირითადად, შეიძლება ცუდად თქვა, მაგრამ ეზარება წასვლა. შეიძლება ის რომ გუშაგებათან უნდა დადგომა, ის მინუსი არის, ყველა ვთანხმდებით ამას და ეს შეცვლილი არის. თუ სამხედრო სამსახური უნდა გაიაროს, მან რეალური ცოდნა უნდა გქონდეს ამ ყველაფრისთვის და რაც შეეხება ხო ანუ დისკრიმინაციას, კი ეს მინუსი ნახდა და აქვს, იმიტომ რომ არ შეიძლება ესე აიღო და იქ მოდი ქრისტიანები არა. ანუ მესენი დაუჩო და სხვები კი ყველა მოწავდეს. კი ამ მხრივ დისკრიმინაციული არის, მაგრამ როგორც ამოცანა თავდაცვის სამინისტროს რომ ჩვენ შევავსოთ ჯარი ასე თუ ისე, ეს ინიციატივა ამ ყველაფერს განაპირობებს, იმიტომ რომ ის 7,000 კაცი ანუ მოიხსნებათ ეს სამღვდელოები ეგრეთ წოდებული რაღაც წოდება და წავლენ ჯარში. მე ირაკლი ვარ, ქართველი შვილი, ახალი ქრისტიან-დემოკრატების წარმომადგენელი. მოდით შევეხოთ ყველაზე დიდ პრობლემას, რაც ქვია სახელმწიფო, რა. ეს სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმის გულისთვის, რომ თუნდაც ესეთ მოტივირებულ ახალგაზრდებს, რომელსაც მართლა უნდა ჯარში წასვლა და გააკეთონ ქვეყნისთვის და ქვეყანა დაიცვან, უხსობს ამ მოტივაციას და აყენებს მართლა ყარაულებად, რა ზოგს დაცვის პოლიციის ფორმას ჩააცდებს და ზოგს კიდე ციხეებზე გაუშვებს. ნუ ეგ არის კიდე პრობლემა, მაგრამ ეხლა მოდით კიდე ერთ პრობლემა შევეხოთ, რა არის ამ ხალხის მოტივაცია? დაფასება უნდა ხოთ. აი თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი ბრძანდება აქ და ანუ აი ჩვენ როგორ ვაფასებთ აბა იმ ჯარისკაცებს, რომლებიც დღეს მსახურობენ. ჯერ ვინც მსახურობს, აი იმ ჯარისკაცებს როგორი დაფასება აქვთ? ნატოს შენაერთებში ყველაზე ის ადამიანები, ის ჯარისკაცები, ჩვენები, რომლებიც ავღანეთში იბრძვიან, არიან ყველაზე დაბალანაზღაურებადი ჯარისკაცები, ქართველები. როგორ ვაფასებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც საქართველოსთვის თავი შესწირეს და იბრძოლეს, თავის რამოდენიმე ომი იბრძოლეს, ვეტერანები, მოდი ავიღოთ ვეტერანები, 22 ლარი აქვთ პენსია. აი, აქედან გამომდინარე, აი ამ ყველა პრობლემებიდან გამომდინარე,
ჩვენი სახელმწიფო იმას კი არ ფიქრობს, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს და რაღაცა გააუმჯობესოს და მოტივაცია მისცეს და ასდევს გირჩის ინიციატივას. ყველა მართლა ჯარისკაცი და ყველა მეომარი და ყველა მებრძოლი ვერ გამოვა ფიზიკურად. დიდი მადლობა, მათე რაღაც გინდათ რომ გეთქვა. ხო, ანუ რამოდენიმე საკითხი გამოვეხმაურო. რაც მინდა ყვეცად თქვა არის ის, რომ არ შეიძლება არც ერთი პოზიციის მარგინალიზაცია, რაღაცა წოდება რომ რაღაცა სისულელია მეორე პოზიცია, იმიტომ რომ ორივე პოზიცია არის ლეგიტიმური. და ორივე მხარეს არის გარკვეული არგუმენტები და იმის ნაცვლად რომ მოვახდინოთ ამ არგუმენტების ასე ვთქვათ ნიველირება ან მარგინალიზაცია, პირიქით ჩვენ უნდა ვთქვათ საუკეთესო არგუმენტები რაც არის ორივე მხარეს უნდა ავიღოთ და მათზე უნდა ვიმჟელოთ. პირველ რიგში როცა საუბრობთ ამ სფეროზე, თავიდან უნდა გავითავისოთ, რომ თავდაცვის საკითხი ეს არ არის მარტო თავდაცვის სამინისტროს კომპეტენციის სფერო, არამედ ეს ეხება მთელ საზოგადოებას, ეს ეხება განვითარების სფეროს, ამით იმის თქმა მინდა რომ ეს ეხება სხვადასხვა სფეროში არსებული პოლიტიკების კოორდინირებას, ხომ? არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ვთქვათ, გვინდა საყოველთაო რაღაცა ჯარი და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ საყოველთაო ჯარი იქნება საუკეთესო, ხო? აი მაგალითად, ყოველთვის მოყავს ეგეთ შედარება, რომ ჩვენ თუ დავარქმევთ მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს, ინოვაციების სამინისტროს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში ინოვაციები შეიქმნება, ხო? ამას ჭირდება ყოველდღიური მუშაობა და ეს არის ბმას სხვა რაღაცებთან. თუმცა არის მეორე თეზისი, რომელიც ამ არგუმენტის მომხრეებს მოყავთ ხოლმე, რომ ქვეყანა არის საომარ მდგომარეობაში, ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური თეზისი, ხო? მაგალითად იგივე როცა საუბრობთ ჯარისკაცების დაფასებაზე, ცხადია ჯარისკაცებმა დავაფასოთ და უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, ვიდრე დღეს ვაკეთებთ, თუმცა აუცილებლად უნდა გავითავისოთ, რომ ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ხო? ეს კავშირშია საგადასახადო პოლიტიკასთან, ბევრს უყვარს ხოლმე პოპულისტური გააზრება, იმის რომ ჩინოვნიკები იპარავენ. ჩინოვნიკების მოპარული თლიანად რომ მოვიტანოთ, უკან მაინც არ ეყოფა იმას, რაც საჭიროა მაგალითად მათი პენსიებისთვის, მათი სხვადასხვა საჯარო სერვისების, ხომ ეს კავშირშია დამატებით ფინანსების მოძიებასთან, ანუ კავშირშია საგადასახადო პოლიტიკასთან. ეხლა მთავარი რაც მინდა თქვა არის ის, რომ მე მგონია რომ იმ პრინციპებზე საუბარი უფრო მნიშვნელოვანია, ჯერ რა პრინციპებზე უნდა დადგეს ეს საკითხი, ვიდრე ესე ბრმად გადავწყვიტოთ ის ვარგა თუ ეს ვარგა. და ხშირი შეცდომა რაც მოძდით ხოლმე ჩვენს პოლიტიკოსებს არის ის, რომ ისინი ყოველთვის გვთავაზობენ ინიციატივებს, რომელიც მოკლევადიან ინტერესებზეა გათვლილი და არა გრძელვადიან პერსპექტივაზე. ეხლა რას ნიშნავს ეს? მე მგონია, რომ ეს საკითხი არ არის წმენის საკითხი. საყოველთაო ჯარი იქნება თუ არ იქნება, ეს არ არის წმენის საკითხი. და ეს არ არის ღირებულებით საკითხი. როგორც მაგალითად საყოველთაო განათლება იქნება თუ არა ქვეყანაში, ეს არის ღირებულებით საკითხი. მაგრამ ეს არ არის ღირებულებით საკითხი. არამედ ეს არის რაციონალიზმის და საზოგადოების ტაქტიკისა და სტრატეგიის საკითხი. თუ ჩვენ გადავწყვეტ რაღაცას, მაგრამ საზოგადოება ამაზე არ არის თანახმად, ხო, საზოგადოებამ შეასრულოს ის გადაწყვეტილება, საყოველთაო იქნება ჯარი თუ არა, თუ საზოგადოებაში მობილიზაციის ხარისხი არ არის მაღალი, მაშინ რა აზრი აქვს ამას, ხო? მაგრამ ამავე დროს აუცილებელია მსჯელობა იმაზე, რომ თავად საზოგადოების ფართო მასებში დაწყებულმა დისკუსიამ გამოავლინოს გარკვეულ გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი უნდა დაეფუძნოს სამ მთავარ პრინციპს, რომელზეც თავად თანამედროვე საზოგადოება დგას. პირველი ეს არის საზოგადოებაში ადამიანური რესურსების მაქსიმალურად პროდუქტიულად ორგანიზება. მაგალითად, ეს თეზისი ეკონომიკაში გამოიხატება სამუშაო ძალის მაქსიმალურად პროდუქტიულად ორგანიზებაში, იგივე კულტურულ სფეროში და საზოგადოებრივ სფეროში გამოიხატება სოციალური მობილიზაციის მაღალი ხარისხი. მეორე მთავარი პრინციპი, რომელსაც თანამედროვე საზოგადოება ემყარება, ეს არის თანასწორი ვალდებულება სახელმწიფოს წინაშე. ანუ დღეს რა სიტუაცია გვაქვს, მაგალითად, დღეს საბოლოო ჯამში ვიღებთ, რაც ვთქვათ, ადამიანებს, რომელთა გაწევა ხდება, რომლებიც მაგალითად არიან დაბალი სოციალური ფენების წარმომადგენლები, იმიტომ რომ არ შეუძლიათ სხვანაირი სოციალური მობილიზაციის დაბალი ხარისხის გამო ვერ ხდება სხვანაირად, ან გადასახადი, სწავლის გადასახადი არ აქვს და ასე შემდეგ. შესაბამისად, რას ვიღებთ ჩვენ? შესაბამისად, ვიღებთ ამ მეორე მთავარი პრინციპის დარღვევას. სახელმწიფოს წინაშე თანასწორ ვალდებულებას. იმიტომ რომ ჯარი არის სეგრეგირებული და მესამე მთავარი პრინციპი, რომელსაც თანამედროვე საზოგადოება ყარება, ეს არის სახელმწიფოს მხრიდან ღირსეული პირობების შეთავაზება მოქალაქეებისადმი. ეს გამოიხატება იგივე პირობებში, ეს გამოიხატება იგივე ხელფასებში. მე ხა ის თქმა მინდა. სანამ ამ საკითხებზე არ დავიწყებთ მსჯელობას, იმიტომ რომ ამ საკითხებს უნდა დაეფუძნოს საბოლოო გადაწყვეტილებაც. თუ მანამდე ჩვენ ვერ გავიგებთ საზოგადოება რისთვის არის მზად. ამიტომ პირველ რიგში ჩვენ უნდა მოუწოდოთ პოლიტიკოსებს, რომ ჯერ ამაზე ვიმსჯელოთ. და მე თქვათ გრძელვადიან, ანუ არასოდეს არ მოდის ისეთი ინიციატივები, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაზეა გათვლილი, იმიტომ რომ რამდენად შეიძლება ეხლა ვცვალოთ და მე თავი ნახო, ამიტომ ამაზე მსჯელობა პირველ რიგში აუცილებელია. ნოდარ ლაფანაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ბატონი ირაკლი სასიაშვილის ინიციატივა პრობლემას ვერაფრით ვერ მოაგვარებს, იმიტომ რომ დავუშვათ იმ 7,000 კაცს თუ შეეხება და იმ სასულიერო პირებს ეს ახალი კანონ პროექტი, ისინი მაინც იპოვნიან თავის არიდების გზებს და უამრავი საშუალება არსებობს, მაგალითად სტუდენტები
ვინც ახლა სწავლობენ ბაკალავრიატზე ძალიან ბევრი აგრძელებს სწავლას კიდევ ბაკალავრიატზე ან მაგისტრატურაზე ან პროფესიული კოლეჯში და ახლა პროფესიული კოლეჯის სტუდენტებსაც აქვთ შესაძლებლობა რომ თავი აერიდონ პროფესიულ სამხედრო სავალდებულო სამსახურს და კიდევ არის ძალიან ბევრი ლაფსუსები კანონში კი აი ძალიან ბევრი კურსელი წავს რომელსაც ჩატოვებული აქვს საგნები იმის გამო რომ ჯარში არ წავიდეს ვიღაცას შეუძლია ცოლი მოიყვანოს შვილები გააჩინოს ვიღაცას აქვს ამის ფინანსური შესაძლებლობა იმიტომ რომ ყავს მილიონერი მამა ყავს პარლამენტარი მამა და შეუძლია დაარეკინოს ამ ფული გადაიხადოს და რამდენჯერაც უნდა იმდენჯერ გადაავადოს და ვინ მიდის ჯარში მიდის ისევ დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენელი და მიდის ის ადამიანი ვინც ვერ მოხვდა უნივერსიტეტში და ვინც ვერ აგრძელებს სწავლას და იჩაგრება ისევ დაბალი ფენა და ვერ ვიღებთ იმ თანაბარ შესაძლებლობებს რასაც გვეუბნებიან ჩვენ დემოკრატიული სახელმწიფო უნდა ავაშენოთ დემოკრატია უნდა განავითაროთ და თანაბარი შესაძლებლობები შევქმნათ ყველა სახელმწიფოსთვის და ერთ თის დამატება მინდა პატარა რაღაცა ამ მიმართულებით ძირეული რეფორმები რა თქმა უნდა გასატარებელია და ალბათ ჩემი აზრით კარგი იქნება თუ წავახალისებთ იმ მე-12 კლასელებს თუ შევთავაზებთ რომ ვინ წავა ჯარში მას სწავლა დაუფინანსდება თქვენ საუბრობთ კომპლექსურ პრობლემას და ჩემი აზრით აუცილებელია ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში განათლების კუთხით და სხვა მრავალი ორგანოს ერთად ჩართულობა რომ ჩვენ მივიღოთ ძალიან კარგი მაგალითი და ასევე იმასაც აღვნიშნე რომ ის 6908 თუ არ ვცდები ადამიანი რომელმაც თავი არის და ეს არ იყო იმის გამო რომ ისინი ნაკლებად პატრიოტები არიან და მათ არ უყვართ სამშობლო ეს იყო იმ ლაფსუსების გამო რომელიც არსებობს ჩვენ სისტემაში და ჩვენ ეს მაქსიმალურად უნდა გამოვასწოროთ მადლობა ანუ შალვა თქვენთან უნდა დავასრულოთ საუბარი იმდენად რამდენადაც თქვენ ქმნით ახლა უბრალოდ ხელმძღვანელობთ იმ პროცესს რასაც თავდაცვის პოლიტიკის შემუშავება ქვია ხო პრობლემები რომელიც აქ დასახელდა რომელთა მე მეჩვენება რომ აბსოლუტური უმრავლესობა არსებობს და გასათვალისწინებელია მაგრამ მეორეს მხრივ თავდაცვის ამოცანები როგორ მოვახდინოთ ამ ყველაფრის თანხვედრა როგორ შევასრულოთ ის ამოცანა რაც გვაქვს ისე რომ ეს პრობლემები იყოს აღმოფხრილი და ამაზე აღარ გვიწევდეს საუბარი გეთანხმები ძალიან სერიოზული დილემაა მანამდე უბრალოდ ვიტყოდი ერთ რამეს რომ ჯერ ერთი უნდა გავითავისოთ ის რომ როდესაც ჯარზე ვსაუბრობ და სამხედრო სამსახურზე რასაკვირველი ავტომატურად ხდება ასოცირება თავდაცვის სამინისტროსთან მაგრამ ვიცით რომ დიდი ნაწილი სხვაგან მიდის თუმცა რატომღაც ხო ყველა თავდაცვის სამინისტროსკენ იხედება მინდა თქვა რომ ამ კუთხით საკმაოდ ბევრი ნაბიჯი გადავდგით რამაც გაუმჯობესა საყოველთაო სამხედრო ასე ვთქვათ მოსამსახურეთა წევამდელთა მდგომარეობა და ისინი რეგულარულ ქვედანაყოფებში გადიან მათ შორის საუბარი არის ფინანსურ საკითხზე მათ შორის თავისუფალი დროის თვალსაზრისით ამაზე ხა აღარ გავჩერდები მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთი რამ მინდა ამაზე გავამახვილო რომ თქვენ აღნიშნეთ ეს სამი კომპონენტი და თქვით რომ საზოგადოება უნდა იყოს მზად მისთვის ეს უნდა იყოს მისაღები თუმცა აქვე თქვენ ამ დასკვნას ვიღებ და ხშირად ჩვენ ისეთი რეალობა გვაქვს რომ მიუხედავად იმისა რომ საზოგადოება შეიძლება მზად არ იყოს მისთვის მიუღებელი იყოს ეს სისტემა რეალურად მოთხოვნა გვაქვს ისეთი რომ სხვა გამოსავალი არ გვაქვს ანუ მაშინ ობიექტურად ჩვენ იძულებული ვართ აქ მე მგონი საერთო კონსენსუსი არის რომ ეს სისტემა უნდა გავხადოთ ისეთი რომ საზოგადოებისთვის ეს გავხადოთ მისაღები ანუ საუბარი იმაზე კი არ უნდა მიდიოდეს რომ როგორ გავხადოთ ეს სისტემა რეპრესიული როგორ უფრო დავხუნძლოთ რაღაც ესეთი ხო რაღაც ელემენტებით რაც არამედ პირიქით საუბარი არის იმაზე რომ ეს სისტემა გავხადოთ მისაღები რამაც აბოლოჯებში ბევრ პატრიოტულ მოძრაობაზეც და ასე შემდეგ მათ შორის რაც შეეხება დაფასებასთან დაკავშირებით ახლა თავდაცვის სამინისტრო ბევრ ორგანიზაციასთან ურთიერთობს მათ შორის ვეტერანებთან და ასე შემდეგ აქ ვლინდება სწორედ ის რომ რამდენად თავდაცვა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს საქმე არ არის არამედ ზოგადად სახელმწიფო გამოყოფს ამას როგორც დასაფასებელ სფეროს ახლა როცა საუბარი არის პენსიებზე და ხელფასებზე და ასე შემდეგ ეს არის ზოგადად სახელმწიფოს ანუ სახელმწიფოს დონეზე გადასაწყვეტი საპენსიო ფონდზე არის საუბარი და ასე შემდეგ და მარტო ჩვენი სიტყვა ამ შემთხვევაში გადამწყვეტი არ არის სახელმწიფოზე ზოგადად კონსენსუსი უნდა არსებობდეს რომ თუ სამხედროს დაფასებაზე მიდის საუბარი მოდი გადავხედოთ არა მხოლოდ პირობებს სამსახურის და ასე შემდეგ არამედ ზოგადად ფინანსურ სფეროს რესურსობრივ უზრუნველყოფას და ასე შემდეგ ეს არის მარტივად რომ თქვა თავდაცვის უნარიანობის მოთხოვნილებები რომელსაც ჩვენ ვერსად ვერ გავექცევით ეს მოთხოვნილებები არის ძალიან მარტივი, ძალიან მკაფიო და ამ თავდაცვის მოთხოვნილებებს ჩვენ მაქსიმალურად ეფექტურად უნდა მოვარგოთ ის სისტემა რაც გაგვაჩნია. სამწუხაროდ ამ ეტაპზე მე ვისურვებდი რომ ტექნოლოგიები და სხვა ასეთი ფაქტორები, რაც დიდარი სახელმწიფოებისთვისაც კი ფუფუნება არის
და ხშირ შემთხვევაში მინდა გითხრათ რომ ანუ ხარისხი რაოდენობაც კი ხარისხში გადადის თავდაცვის საქმე არა დამერწმუნდეთ ესე არის მთელი საომარი მოქმედებების ისტორიას რო გადახედოთ საუბარი არ მაქვს რომ ჯარი მასობრივი გავხადოთ ხო ამაზე აბსოლუტურად არ მაქვს საუბარი მაგრამ საუბარი არის იმაზე როცა ჩვენ საუბრობთ თავდაცვის მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე უნდა გავითვალისწინოთ რომ არის რეალობები რომელსაც ჩვენ ვერ გავექცევით და ხშირ შემთხვევაში ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილების ერთადერთი გამოსავალი არის სამხედრო სავალდებულო სამსახური. კარგი, დიდი მადლობა. მეგობრებო, უნდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მადლობა მინდა გითხრათ ყველას, ვინც მობრძანდით დღევანდელ დღეს. ცხადია, ჩვენ მხოლოდ ცირედით შევეხეთ იმ პრობლემას, რომელიც მათ შორის არც მხოლოდ სამხედრო სავალდებულო სამსახურთან მთავრდება, არამედ ძალიან ბევრ სხვა საკითხთან არის კორელაციაში, ასე რომ ვთქვა, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ. ეს იყო პირველი აუდიტორია, შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 22 საათზე.